მოგესალმებით ყველას. დღევანდელი ჩვენი პრესკონფერენცია ალბათ პირველ რიგში შეეხება იმ აქციას, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციებმა ჩავატარეთ კვირას 13 აპრილს და რომლის სახელწოდებაც იყო ჩვენ ვირჩევთ ევროპას. ჩვენ რა თქმა უნდა გვინდა რომ შევაფასოთ თვითონ ეს აქცია, კონცერტი და ვიტყოდი რომ მართლაც ძალიან წარმატებულად ჩატარდა ეს ყველაფერი, მართლაც ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა, მიუხედავად იმისა რომ წვიმა იყო და ცუდი ამინდი იყო, მაინც ბევრი საქართველოს მოქალაქე გამოგვეხმაურა და მოვიდა და დააფიქსირა თავისი პოზიცია საქართველოს ევროპულ არჩევანთან დაკავშირებით. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ყველა იმ ადამიანს, რომელიც ჩართული იყო ამ აქციის ორგანიზებაში, ასევე იმ ადამიანებს, რომლებმაც ჩააწერეს მიმართვა, ასე ვთქვათ, და ესენი ძირითადად იყვნენ საზოგადოებისთვის ძალიან საყვარელი და ცნობილი ადამიანები. ჩვენ ვეცადეთ, რომ აქ წარმოგვედგინა ძალიან ფართო სპექტრი ყველა ის ადამიანი, რომელიც მხარს უჭერს ერთის მხრივ ევროპას, თუმცა მას შეიძლება სხვადასხვა საკითხი თან დაკავშირებით სხვადასხვა დამოკიდებულება ქონდეს, სხვადასხვა აზრი ქონდეს და ზუსტად ამაში მდგომარეობდა მთავარი აზრი, რომ ჩვენ გვინდოდა საქართველოს მოქალაქეების კონსოლიდაცია და გვინდოდა გვენახებინა ყველასთვის, რომ მიუხედავად ჩვენი განსხვავებულობებისა, ჩვენ მაინც ყველანი მხარს უჭერთ ევროპას და ეს იყო მთავარი გზავნილი ამ აქციისა. ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ასევე საზოგადოებრივ მაუწყებელს, რუსთავი ორს, იმეც, მაესტროს და სხვა ტელეკომპანიებს, ასევე რადიო თავისუფლებას და სხვა რადიო ფორტუნას, იმისთვის რომ მათ ნამდვილად ყველაფერი გააკეთეს იმისთვის რომ ჩვენი აქცია წარმატებულად ჩატარებულიყო. თუმცა მე მინდა გითხრათ რომ იყო გარკვეული პრობლემებიც და ეს პრობლემები პირველ რიგში იყო დაკავშირებული იმასთან რომ კონკრეტული პოლიტიკური ძალა ცდილობს რომ აღნიშნული თემა იყოს მონოპოლიზირებული, რომ მხოლოდ მან ისაუბროს ამ თემაზე და შესაბამისად მათ ჰქონდათ მცდელობები რომ გარკვეული პრობლემები შეექმნათ ამ აქციის ორგანიზებისთვის. ამ შემთხვევაში მე ვიტყოდი რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა იყო ის რომ პარალელური აქციის მოწყობა მოხდა კანცელარიის წინ და მე მინდა გითხრათ რომ ამ აქციებს თითქმის ერთი და იგივე გზავნილი ჰქონდათ და შესაბამისად ადამიანები ძალიან ადამიანებისთვის ძალიან რთული იყო გაერკვია თუ რა აქციებზე იყო საუბარი, ვინ იყვნენ ორგანიზატორები და შეიძლება ითქვას რომ საზოგადოება შეცდომაშიც კი იქნა შეყვანილი. მიუხედავად იმისა რომ ერთითვის წინ, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციებმა ჩვენ დავიწყეთ ამ აქციის ორგანიზება, ჩვენ შევხვდით აბსოლუტურად ყველას, მათ შორის ყველა პოლიტიკურ პარტიას და ვთხოვეთ მათ რომ ყველაფერი გაეკეთებინათ იმისთვის რომ იმ ჯგუფებს რომლებიც შეიძლება გარკვეულწილად მათთან ყოფილიყვნენ დაკავშირებული ან მათი ყოფილი სახეები ყოფილიყვნენ იქ წარმოდგენილი, მათ მაქსიმალურად გაეკეთებინათ ყველაფერი იმისთვის რომ არ დამთხვეოდა ერთნაირი ტიპის აქციები იმისთვის რომ იმ იდეისთვის მიგვეღწია რასაც ქვია ხალხის კონსოლიდაცია, რასაც ქვია აპოლიტიკური ღონისძიება, სადაც აბსოლუტურად ყველა ის პოლიტიკოსი და არაპოლიტიკოსი მოვიდა და დააფიქსირებდა თავის აზრს. ჩვენ ძალიან დიდ შეშფოთებას და გულისწყრომას აღვნიშნავთ ამასთან დაკავშირებით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის მართლაც პარტიულ საკითხამდე დაყვანა ამ საკითხების, მაშინ როდესაც ეს არ არის მხოლოდ ამ მხოლოდ პარტიის ინტერესი, ეს არის ქვეყნის ინტერესი, ეს უნდა იყოს საზოგადოების ინტერესი და საზოგადოების ნებისმიერ წევრს აქვს უფლება რომ ამ საკითხზე ისაუბროს და ამ საკითხთან დაკავშირებით გარკვეული აქტივობები დაორგანიზოს. მე ვფიქრობ რომ ეს მართლაც ძალიან აღმაშფოთებელი რამ მოხდა. კიდევ ერთხელ გიტყვით რომ ჩვენ შევეცადეთ რომ მათთან ქონოდა კომუნიკაცია წინასწარ ყველასთან, არამხოლოდ ნაციონალურ მოძრაობასთან, თუმცა მათ ყველაფერი გააკეთეს იმისთვის რომ საზოგადოება შეეყვანათ შეცდომაში და ეს იყო ნამდვილად არასწორი გადაწყვეტილება მათი მხრიდან. ნინო ალბათ დაამატებს. გამიჭირდება იმაზე რომ
ხარტია. იბატონო. უბრალოდ კახაკუკავა ალბათ ეს ერთ-ერთი რაღაც შემადგენელი კომპონენტი იყო იმ კამპანიის, რასაც მე ვიტყოდი, რომ უკვე ჩემი აზრით მიზანმიმართულად ხდებოდა ამ კამპანიის წინააღმდეგ, იმიტომ რომ როგორც ეკამ აღნიშნა, ამ თარიღთან დაკავშირებით ჩვენ ნაციონალურ მოძრაობასთან ჰქონდა შეთანხმება და მათ ჰქონდათ, ასე ვთქვათ, ჯენტლმენური შეთანხმება ჰქონდა, რომ არც ერთი პარტია და მათ შორის არც ნაციონალური მოძრაობა ამ თემას იმ დღეს არ გამოიყენებდა მისი პარტიის, ვთქვათ, ინტერესების სასარგებლოდ და ყველანაირად ისე მოიქცეოდნენ, რომ არ მომხდარიყო ამ კამპანიის აფილირება რომელიმე პარტიასთან, თუმცა არ ამგონია, რომ შემთხვევით მოხდა იმ აქციის დამთხვევა 13 აპრილს, ზუსტად ჩვენს პარალელურად, რამაც გამოიწვია გარკვეული პარალელების გავლება ჩვენ ორ აქციას შორის და საზოგადოების ნამდვილად შეყვანა შეცდომაში, იმიტომ რომ უამრავი ადამიანი დღემდე, ვისაც ხვდებით, გვეუბნებიან, რომ მათ უბრალოდ ვერ გაარჩიეს ვისი ორგანიზებული იყო და დარჩა შთაბეჭდილება, რომ ეს იყო პარტიული ღონისძიება, რაც ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად ჰქონდა იმედი, რომ როდესაც სახელმწიფო ინტერესებზე არის საუბარი, როდესაც საზოგადოების კონსოლიდირებაზე არის საუბარი, ყველა პარტია დადგებოდა თავის ვიწრო პარტიულ ინტერესებზე მაღლა. რაც შეეხება კუკავას, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს იყო ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ჩვენი აზრით და ეს კამპანია, ვინც დაიწყო, მიმართული იყო ამ აქციის დისკრედიტაციისაკენ. უბრალოდ კუკავასთან დაკავშირებით დამატებით განმარტებებს ნამდვილად აღარ გავაკეთებთ. ჩვენი პოზიცია თავიდანვე იყო ის, რომ ჩვენ გვინდოდა ამ იდეის გაშვება ყველა ადამიანი, განურჩევლად მისი პოლიტიკური გამოვნებისა, ვინც იზიარებდა ამ კურს, შემოგვერთებინა და მე ვფიქრობ, რომ ეს პირიქით უკეთესიც არის, თუ კახა კუკავა, რომელიც აქამდე იყო პრორუსული, დღეს აცხადებს, რომ მას უნდა ევროპა, ეს მე ვფიქრობ, რომ არ არის ნამდვილად ცუდი და პირიქით უკეთესია, ჩვენ უფრო მეტი მოთხოვნები გვექნება მის მიმართ მომავალში. ასევე კიდევ ერთი საკითხი, რაც წამოიჭრა ამ ჯგუფების მიერ, იყო დაფინანსება ამ ღონისძიების, დაისვა შეკითხვები, ხომ არა ფინანსებდა მას ბიძინა ივანიშვილი, რომელი პოლიტიკური ძალის იყო მიერ იყო დაფინანსებული და ასე შემდეგ. მე ვიტყოდი, რომ ეს აქცია და ჩვენ უახლოეს მომავალში დეტალებში გამოვაქვეყნებთ, რა თანხები დაიხარჯა, ვინ მოხალისეობრივად იმუშავა და ძირითადად ვიტყვი, რომ აბსოლუტურად ყველა ორგანიზაციის თანამშრომლებმა და მათ შორის ბევრმა ადამიანმა გასწია ძალიან დიდი სამუშაო მოხალისეობრივად ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე, თუმცა იყო ის ტექნიკური საკითხები, რასაც უბრალოდ მოხალისეობრივში რომ არ ეყოფოდა, ამაზე დაიხარჯა მხოლოდ და მხოლოდ ორგანიზაცია, არასამთავრობო ორგანიზაციების პირადი თანხები, მათ შორის პერსონალური თანხებიც და ასევე თანხები, რაც თქვათ, მაგალითად ევროკავშირის მიერ დაფინანსებული ევროკავშირის თანხები, ასევე სოროსის ფონდის თანხები და ასე შემდეგ. ამას დეტალურად გამოვაქვეყნებ ჩვენ უახლოეს მომავალში, იმიტომ რომ ძალიან სამწუხარო ბრალდებებიც ისმოდა ამასთან დაკავშირებით. პირველი შეეს განცხადება დღევანდელი ჩვენი, სწორედ ჩვენ, ანუ ფიქრობდით საჯაროდ გვეთქვა თუ არა ამის შესახებ, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ესეთი ხასიათი მიიღო მათმოქმედებებმა, ფიქრობ, რომ ნამდვილად დრო იყო, რომ საჯაროდ მოგვეხდინა ამის დეკლარირება და გავუმიჩნოდით ნამდვილად იმ პარალელურ აქციებს. მომავალში ვაპირებთ, რომ ის იგივე სოციალურ ქსელებში, ჩვენი ფეისბუქის გვერდი, რომელიც უკვე პოპულარულია და ბევრი საინტერესო მასალა არის ატვირთული, კვლავ იყოს აქტუალური და ნებისმიერი მასალა რელევანტური, რაც და ევროპასთან დაკავშირებული, ევროინტეგრაციასთან დაკავშირებული, ჩვენ გავაგრძელებთ ამ ფეისბუქის აქტიურ მუშაობას. ასევე სამომავლოდ იგივე ის სოციალური კლიპები, რაც გადაღებული არის, ნებისმიერ ტელევიზიას თავაზობთ, რომ გამოიყენონ და შეგვიძლია თქვათ ეს მასალა, როგორც სოციალური რეკლამა ტრიალებდეს და კიდევ უფრო მეტ საზოგადოებას, ანუ ადამიანებს შევთავაზებთ, რომ თავადვე გააკეთონ თქვათ თავიანთ მიმართვები და ატვირთონ ვებგვერდზე. ამით ჩვენ გვინდა, რომ მანამ სანამ ხელი არ მოეწერება შეთანხმებას, აი ამ თემამ ძალიან ესეთი აქტუალობა არ დაკარგოს და ვეცდებით, რომ ყველანაირად, ყველანაირი გზით, ეს იქნება სოციალური მედია თუ სხვა ხერხები, საზოგადოება მაქსიმალურად ვამყოფოთ ინფორმირებული აი ამ პროცესების თაობაზე. Тех. Тех.
დიახ. Იქ ორგანიზება ამაქციეს გაუკეთა ნაციონალური მოძრაობის როგორც პოლიტიკური ძალის სახეებმა, ანუ ყველა ის ადამიანი, ვინც ორგანიზატორებად გვევლინებიან, ისინი დღემდე არიან ძალიან პირდაპირ ასოცირებული ამ პარტიასთან. შესაბამისად, მე არც ვიცი ეს ორგანიზაცია ვინ არის, მაგრამ ის სახეები, ვინც იქ იყვნენ ორგანიზატორები, ნამდვილად ვიცი, რომ წარმოადგენენ ამ პარტიას. ამიტომ საზოგადოებაში მე ვფიქრობ, რომ ეჭვი არ იყო იმასთან დაკავშირებით, რომ ეს იყო პარტიული აქცია. მე ვფიქრობ, რომ ალბათ უნდა იმსჯელოს პარლამენტმა ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თქვენ თუ გაიხსენებთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს განცხადებებს, მაშინ როდესაც იღებდნენ ამ კანონს, ჩვენ ზუსტად ამაზე ვსაუბრობდით. ჩვენ ვსაუბრობდით იმაზე, რომ მნიშვნელოვანი არის, რომ უზრუნველყოფილი იყოს ამ ტიპის არჩევით ორგანოში მყოფი პირების დამოუკიდებლობა და შესაბამისად აუცილებელი იყო მათი როტაციის პრინციპით შეცვლა. ჩვენ ვამბობდით, რომ ეს იყო ძალიან საშიში პრეცედენტი და არ შეიძლება, რომ ეს ყველაფერი დაკავშირებული იყოს არჩევნებთან და არჩევნების შედეგებთან, იმიტომ რომ უკვე ახალმა მთავრობამ დაიწყო ბორთან დაკავშირებული კანონმდებლობის შეცვლა. შესაბამისად, ჩვენ თავის დროზე ამას არ ვემხრობოდით, მაგრამ ეხლა ალბათ უკვე უნდა ვიფიქროთ იმაზე, იმის გამო, რომ მე ასევე მინდა აღვნიშნო, რომ მთლიანად პროცესი არჩევის ახალი ბორდის წევრებისა ძალიან გამჭვირვალედ იყო წარმართული თვითონ საზოგადოებრივი ორგანიზაციების წარმომადგენლების მხრიდან და ჩვენ ამას მივესალმებოდით, რა თქმა უნდა, და იმასაც ვამბობდით, რომ რა თქმა უნდა რეფორმა უნდა ჩადართეს საზოგადოებრივ აუწყებელზე და რა თქმა უნდა ბორდის საქმიანობა გასული წლების განმავლობაში იყო ჩვენთვის მიუღებელი. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ალბათ ახლა ყველამ უნდა ვიფიქროთ იმაზე, თუ რა არის გამოსავალი. გამოსავალი კი ის არის ალბათ, რომ უნდა იმსჯელოს პარლამენტმა შესაბამის ცვლილებებზე კანონმდებლობაში, იმიტომ რომ ერთის ხრივ ეს პირები აღდგენილები არიან, არსებობს კიდევ რამოდენიმე ადამიანი, რომელიც უკვე არჩია პარლამენტმა და შესაბამისად კიდევ რამოდენიმეს ელოდება თავის ჯერს, ანუ მასაც უნდა კენჭი უყარონ. აქედან გამომდინარე, ალბათ ოპტიმალურ რიცხვზე უნდა შეთანხმდეს პარლამენტი და გარკვეული ცვლილებები უნდა შევიდეს კანონმდებლობაში. Ну, ერთ-ერთი შესაძლებელი ვარიანტი შეიძლება ეს იყოს და ვფიქრობ, რომ ამ უკვე არსებულ სიტუაციაში ალბათ უკვე ამაზე შეიძლება იფიქროთ, თუმცა მე არ გამოვრიცხავ, რომ შესაძლებელია იყოს სხვა გზებიც. ანუ მე არ მგონია, რომ ეს არის ერთადერთი გზა, მაგრამ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება მხედველობაში უნდა მიიღოს ყველამ და შესაბამისი ღონისძიებები განახორციელოს. დიახ. მე ვფიქრობ, რომ ერთის ხრივ არის ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ ანტიდისკრიმინაციული კანონის განხილვა მიმდინარეობს პარლამენტში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, რადგანაც პირდაპირ კავშირში არის ჩვენს მიერ მომავალში ხელმოწერილ ასოცირების შეთანხმებასთან და სავიზო რეჟიმის გამარტივებასთან ევროკავშირთან. შესაბამისად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი, იქ არსებობს გარკვეული პრობლემატური საკითხები, მათ შორის ზოგადად სახალხო დამცველის ინსტიტუტის გაძლიერება ამ მიმართულებით, რომ მათ უფრო მეტი საშუალება მიეცეთ, რომ ამ კანონის იმპლემენტაცია მოხდეს. რაც შეეხება ჯარიმებს, მე ვფიქრობ, რომ ჯარიმები არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ეს ყველაფერი არ უნდა მოხდეს სასამართლოს გვერდისავლით, ანუ ის პრინციპი, რაც არის ახლა გაწერილი კანონში, არ იქნება ეფექტური. ალბათ უფრო ეფექტურ სისტემაზე უნდა ვიფიქროთ.